საღამო მშვიდობის. მე ნინო ცაკეკელია ვარ, უყურებ გადაცემა დღის სტუმარს. ბრძოლა იქნება ხანგრძლივი და იქამდე, ვიდრე რუსული კანონის მიღებაზე ხელისუფლება ხელს არ აიღებს. მაშინ როცა ქვეყანაში სახელმწიფო ინსტიტუტები მართველი გუნდის გავლენის ქვეშა, ქართველი ხალხის ბრძოლის ერთადერთი გზა პროტესტია. ამ პროტესტში ერთიანია ყველა, საზოგადოების ყველა სფეროს წარმომადგენელი, ყველა პოლიტიკური პარტია მინუს ქართული ოცნება. ამ დღეების პროტესტმა ნათელი გახადა, რომ ხალხი არც დაღლას და არც მიზნისთვის ბრძოლაზე უარის თქმას აპირებს. ხალხთან ერთად ევროპული მომავლის გადასარჩენად სრულ კონსოლიდაციას აცხადებენ პოლიტიკური პარტიები რუსული კანონის მეორე მოსმენის წინ. ვსაუბრობთ ისევ რუსულ კანონზე, რეპრესიებზე, რაც კანონის მიღებამდეც უკვე დაწყებულია, და სახელმწიფო ინსტიტუტებზე, რომელიც ოცნების ხელში ოპონენტებზე პირადი ანგარიშ სწორების იარაღად იქცა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ გადაცემის პირველი სტუმარი ალიკო ელისაშვილი იქნება, დეპუტატი, რომელიც შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, პარტია მოქალაქეების ლიდერი. მოგესალმებით და პირველ რიგში კითხავთ თავს, როგორ გრძნობთ გუშინ ფიზიკურად გაუსწორდნენ ალიკო ელისაშვილს კანცელარიასთან სამართალდამცავები, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ, სად მოხდა ინციდენტი და დაზიანებები, რომელიც მიიღეთ? გამარჯობა, თავს გნობ კარგად, ფიზიკური დაზიანებების მიუხედავად. ძალიან მყანეთ და ძალიან შეუპოვრათ ვარ და ისევ ისე შემართებით ვარ. შეიძლება ითქვას კიდევ უფრო მეტად, იმიტომ რომ გუშინ როა ეს რომ თავს დამესხნენ ეს პოლიციელები. ანუ მეც ვეჯაჯგურებოდი ხა ისე არ ვიტყვი რომ თავს დამესხნენ, ხა მარტო უწკინა და არ ვიტყვი. მე ვაწვებოდი და ვეუბნებოდი მიმიშვით კანცელარიაში. ნუ და ველაპარაკო იმას თქო რა ქვია, თან დეპუტატი ვარ და ყველგან საჯარო ადმინისტრაციულ შენობებში ჩესვლის უფლება მოთ და მაგრამ არც ერთი პოლიციელისთვის შეურაცხყოფა არ მიმიყენებია, არც ფიზიკური, არც სიტყვიერი, არავისთვის პირიქცხვებს მოუწოდებდი რო შეურაცხყოფა არავისთვის მიეყენებინათ. იქ ერთი ძალიან გაუგებარი ინციდენტიც იყო კანცელარიასთან ჯაჭვურობით, როცა პარლამენტიდან გადავინაცვლეთ და იქ ერთმა ბიჭმა ამოიღო დანა, ძალიან დიდი სანადირო დანა ზუსტად ჩემს გვერდზე და მოუღერა პოლიციელებს და პოლიციელები ცდილობდნენ წართმევას სიმართლე გითხრა და ჩვენ ცდილობდით, აი მეც ცდილობდი წართმევას. და ჩემი მეგობარი უახლო ის ჩემი მეგობარი უახლო დაიჭრა კიდე რა ეს ხელი გაეჭრა, დაიჭრა რა ხელი გაეჭრა ანდანაზე ჯაჭვურით და ბოლო-ბოლო ეს ბიჭი გადავეცით პოლიციელებს, იმიტომ რომ ძალიან საშიში იყო ყველასთვის სიმართლე გითხრა რა. არც ხა მოგზავრი იყო, არ იყო მოგზავრი. მოკლედ მერე მე მცემეს, ნუ თავს დამესხნენ ახლა რა, მთელი პოლიციის კორდონი იყო ახლა და ვაჟა სირაძის პირადი მითითებით, რომელიც ძალიან აგრესიული იყო და პირადად ჩემთან მიმართებაში იყო ძალიან აგრესიული, არ ვიცი. ძალიან ეწინა ეთყობა მდინარაძეს რომ მოხვდა, ის განწარდა ვაჟა ეთყობა და მომისია ეს თავის პოლიციელები და ნუ ფიზიკური დაზიანება ბევრი მაქვს, ნუ ახლა ტუჩი მაქვს. არ ვიცი ეკრანზე ჩასტა რა დელი დღე თემთავს. ვეძახი ჩინური ვერსია ვარ ანჯელინა ჯოლის თქო, მაგრამ ტუჩი მაქვს ძალიან გასიებული და ნუ ნეკრი მაქვს მოტეხილი აქვს მარჯვენა ნეკრია, ის რაც აი ხელს როძევი მაშინ ძალიან გიოხ. მაგრამ ხომ გვახსოვს ყველას რა თქვა, როდესაც ზუსტად სამწუხარო და აი ამ აემოჭდოებულ ამბავს თავი ვერ დავახციეთ ამ საზიზღრობას რუსეთის, რომ აბა გაიხსენეთ ამბროს ხელაიას რო აწამებდნენ ჩეკისტები, რუსები, ტვინარეული გარუსებული ქართველების დღევანდელი ხელისუფლების არ იყოს, რას ამბობდა რომ სული ჩემი ღმერთს ეკუთვნის გონება. კი არა და გონება ჩემი და სული ეკუთვნის ღმერთს, გული საქართველოს და აგერო ლეში თქვენია და მირტყით. რავი, ეხა ფიზიკური თქვენ თქვით რომ ძალიან გაბრაზდა როგორც ჩანს მამუკა მდინარაძეო და ამიტომ მომისიეს პოლიციის თან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებიო. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ პირადი ანგარიშ სწორებისთვის იყენებს უკვე ქართული ოცნების ხელისუფლება სამართალდამცავ უწყებებს, თქვენს მაგალითზე შეგიძლიათ ამის თქმა? ნა ეხლა ეს მოხდა, აბა სხვა არაფერი ხوار მოხდა ხო იქ, კიდე ერთხელ გეუბნები, უბრალოდ ვაწვებოდი და ვეჯაჯგურებოდი და ვეუბნებოდი პოლიციელებს რომ მიმიშვი რა იმასთან რა ქვია, ჩამოვიდეს ეს რა ქვია სკობახიძე და
გავწეს პასუხი, როდის გაიწოს ამ რუსულ კანონს, რისთვისაც მივედი კანცელარიასთან. არაფერი ეხა რა ვიცი, მიწოლაში და ჯაჯგურში და ჭიდაობაში არაფერი დანაშაული არ არის. მგონი არსად მსგავსი მუხლი არ არის. არანაირი შეურაცხყოფა რა ვიცი არ მიმყენები. არც ერთ პირიქით ყოველას მოუწოდებდი, რომ პოლიციელებს არაგინოთ, იმიტომ რომ ისმოდა ჩემს უკანისმოდა, მონებოსაც ეძახდნენ, მაგრამ მეუბნები რომ არა რა, ანუ ასია თუ ისეა. ფორმა როაწვიათ ამ ფორმის მიღმაც მეთქი ქართველები არიან და ხო მეორე ამბავი გითხრათ ხა ეგ ცუდი ამბავია პოლიციელების და აი კაც ძალიან უხეშად ჩამტენეს მე მანქანაში მე და ერთი არჩეულებრივი ბიჭი იყო ერთი ბექა ძალიან კარგი ტიპი იყო ხელბორკილია დომას ხო და ეხა ვარკოვს ადარი როგორ არის იმედია გაქრობული იქნება ლევანს უნდა ვკითხო და ის ხო კარგი ამბავიც გითხრათ ხა ეგრეც არ არის რომ პოლიციელები და პოლიციელები და იმუნიზდება თლათ მაგათი არ გვინდა იმიტომ რომ და დღეს თვლიდი სადღაც 15 ან 20 პოლიციელი ეს მაინც მოვიდა ეპიცენტრის ტერიტორიაზე ანუ კანცელარიასთან ძალიან აგრესიულები იყვნენ ნუ აი ძალიან და როგორც კი გამიყვანეს ხო აი რა გითხრათ სადღაც 20-მდე პოლიციელი მაინც მოდიოდა და ჩუმად მეუბნებოდა ზოგი მანიშნებდა მუშწე მანიშნებდა ხოლმე რაღაც ეს კოცნეს ვინც დამისა ზოგი ზოგი პირდაპირ მოვიდა და პურში ვითხრა რომ გენაცვალე მარჯვენაში რატო მეტი არ მოარტყი და რაღაც ეგეთეს ვეუბნებოდი მეორეც უნდა დაგერწყა ასეთი ხალხიცა ჩვენ პოლიციაზე ასე რომ უბრალოდ ხანე შევხედოთ ამ ყველაფერს იმით რომ კოლეგებმა დღეს პარლამენტში თქვეს რომ ეს არის აქტი როცა ფიზიკურად უსწორდება ან დეპუტატს რომ რიგითი მოქალაქეები სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები უარეს უნდა ელოდონ ეს არის საჩვენებელი დასჯა დეპუტატის რას აპირებთ მეორე მოსმენა წინ კონსოლიდირება გამოაცხადეს პოლიტიკოსებმა პოლიტიკურმა პარტიებმა თქვენ რას აპირებთ და დაგემშვიდობთ უნდა ვიბრძოლოთ მე ხა ერთი ნეკრიკი გამიტყდა მაგრამ დანარჩენები მთელი მაგ და უნდა ვიბრძოლოთ წინააღმდეგობა უნდა გაუწიოთ და ვიბრძოლოთ შვიდობიანა წინააღმდეგობა უნდა გაუწიოთ არ უნდა გავატანინოთ ეს კანონი და საერთო ჯამში ესენი ხელისუფლებიდან უნდა გაუშვათ ძალიან მარტივია ასეთი მკაფიო დღის წესრიგი საქართველოს არ ქონია და შემდეგ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ უნდა გავხსნათ მოლაპარაკებები ევროკავშირთან და შევიდეთ და ეს ნანატრი ოცნება აი ნანატრი ოცნება რომ დიდრები გავხდეთ რომ ქვეყანაში კეთილდღეობა იყოს სიბერის მოახლოების არ გვეშინოდეს ძა ეხა კი თელი საქართველოს ემიგრაციაშია წასული მაგრამ ყველაზე საკუთარ მიწას ჩაფრენილი ხალხი ვართ ჩვენ რა თუ დააკვირდებით შეხედეთ ამის აპირისპირო რა რომ მეორე მესამე თაობაში ქართველი ემიგრანტები უკვე იმ ქვეყნის ერში ითქვიფებიან ხოლმე ხო მთელი ჩვენი ფრანგული ემიგრაცია გაქრა საფრანგეთში მარტოსულ სალომეს უბრალოდ დაბრუნდა იქიდან რუსეთში მანამდე ორი დიდი ტალღა იყო ვახტანგ მეექვსის დროს და მანამდეც იმის რა ქვია ემიგრაციის და ითქვიფებოდნენ იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ აი როგორც ხე არის რომელიც კონკრეტულ ნიადაგზე არის მიჩვეული და იქ იზრდება და ხარობს და სხვა ნიადაგში რომ გადარგავ ხმება ეგეთი ხალხი ვართ ჩვენ ხა არავინ არ მინდა შევაშინო აი სომხებს ებრაელებს ეგუნარი აქვთ რომ სადაც იქნებიან იქ რაღაცა სომხობას უნერჩუნებენ ებრაელობას ან ჩვენ არა ვართ ეს ჩვენ აუცილებლად ამ ნიადაგზე უნდა ვიყოს არადა ეხლა მოგვეცა შესაძლებლობა ევროკავშირი მეუბნება რომ კარი ღია მოდით სასამართლო რეფორმა გაატარეთ შეიძლება მაგ ოხერს მურუსიძეს და იქნებით ჩვენი თანამეგობრობის წევრი და რა თანამეგობრობა ეს ევროკავშირი ეს არის სივრცე სადაც 0.5%-ია ბანკის პროცენტი 1%-ია 2% სტუდენტურის ეს კი არის 0.5 კი ბატონო მადლობა ახალდაქორწინებს უგულებს 2%-ია და ამავდროულად და ეს შესაძლებლობა არ უნდა გაუშვათ და ჩემ ნეკნებში ვიკაცო ცხარაჯე ყველა ნეკნი რო სათითაო დამელელი ლეწოს მაინც გავალ მაინც ვიბრძოლებ მაინც წინააღმდეგობას გავცელ და არგივესთვის ყველას მოუწოდებ დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი ალეკო ელისაშვილი, პარტია მოქალაქეები, პარლამენტის დეპუტატი. ჩვენ ახლა ვინაცვლებთ სტუდიაში, სადაც შემოგვიერთდება არმაზ ახვლედიანი, დამოუკიდებელი დეპუტატი პარლამენტიდან. მოგესალმებით. დღეს თქვენ დეპუტატებმა ერთობლივი განცხადება გააკეთეს სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით, რაზეც საუბრობთ ალეკო ელისაშვილთან ერთად. რა აქტი იყო ეს? სადამსჯელო ღონისძიება დეპუტატის მიმართ. გმადლობთ მიუხედავად იმისა რომ ალეკო ელისაშვილი ახლა საკმაოდ ხატოვნად პროზაულად ვიტყოდი ასე აღწერდა მომხდარს მე უნდა ვთქვა რომ სინამდვილეში საქმე გვაქვს ძალიან ძიმე რამესთან იმიტომ რომ გუშინ პოლიციელებმა ხემძღვანელის დავალებით და როგორც ჩანს ხემძღვანელმა სხვა ხემძღვანელების დავალებით იძალადეს მოქალაქეზე, რომელიც იმავდროულად არის პარლამენტის წევრი და ეს მოხდა შერჩევით, მოხდა
იმის გამო, რაც ამას წინ უძღოდა პარლამენტში და მოხდა იმიტომ, რომ ერთი მხრივ შური ეძიათ ელისაშვილზე და მეორე მხრივ ეთქვათ ყველა დანარჩენისთვის, რომ პროტესტს და აი ასეთ დაუმორჩილებლობას არავის არ აპატიებენ. ელისაშვილი ამის გამო დაისაჯა სამაგალითოდ. ამიტომაც ჩვენი განცხადება დეპუტატების, მისი კოლეგების დღეს უკავშირდებოდა ერთი მხრივ იმას, რომ ვითხოვთ შინაგან საქმეთა მინისტრისგან გამოავლინოს და დასაჯოს დამნაშავეები, არაშემსრულებლები, ხოლო არამედ ისინი, ვინც პასუხსაგებენ შემსრულებლების ქმედებაზე და ვინც ეს შეკვეთა გასცა. ერთი მხრივ და მეორე მხრივ ჩვენ რა თქმა უნდა სოლიდარობას უცხადებ ჩვენს კოლეგას, იმიტომ რომ მის ქმედებებში გუშინ არაფერი იყო ისეთი, რასაც უნდა გამოეწვია ასეთი არაადეკვატური მოქმედება პოლიციის მხრიდან მოქალაქის და ვიმეორებ მით უფრო იმუნიტეტის მქონე პარლამენტის წევრის მიმართ. კი ბატონო, ჩვენი საუბრის მთავარი თემა მაინც რა თქმა უნდა არის რუსული კანონი, რომელსაც უკავშირდება ეს ინციდენტიც და ჩვენ ნახეთ ამ დღეების განმავლობაში, როცა ჟურნალისტები არ შეუშვეს, როცა იყო პარლამენტში სესია, ასევე გაუსწორდნენ დეპუტატს სამართალდამცავები, ანუ რეპრესიები უკვე დაწყებულია. თუ კი რუსული კანონის გამყარებს ამ ყველაფერს, მაშინ რას მიიღებს ეს საზოგადოება? უნდა ხვდებოდეთ, რომ ამ ავადსახსენებელი რუსული კანონის მოქმედება უკვე დაწყებულია საქართველოში. კანონი მიღებული არაა, რომ ის ფაქტობრივად ძალაში შედის. უბრალოდ ამ კანონის მიღება სწორედ იმიტომ სჭირდება რუსული ყაიდის ხელისუფლებას, რომ განმტკიცებული საკანონმდებლო ბაზით დაგვერიოს ყველას. თქვენ, ჩვენ პოლიტიკოსებს, თქვენ მედიის წარმომადგენლებს, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, უბრალოდ მოქალაქეებს, თქვენ ალბათ მიაქცევდით ყურადღებას და მიაქცევდა ყურადღებას საზოგადოებას, რომ დღეს რუსეთში, დღევანდელ რუსეთში ნომერ პირველი პოლიტიკური პატიმარი კარამურზა გადაყავთ ერთ-ერთი შორეული ოლქიდან დედაქალაქში, 25 წელი აქვს მისჯილი. რატომ ვკითხულობთ? იცით რატომ? თქვენ კი იცით. იმიტომ რომ სწორედ ამ აგენტობის მუხლის ქვეშ მოხდა და მე დაემატა ამას ყველაფერი სხვა და ახლა შესაძლოა საკასაციოში მას კიდევ რაღაცეები დაუმძიმდეს. თქვენ წარმოიდგინეთ, აი ესეთი ცოცხალი მაგალითი გვაქვს. ჩვენ უნდა ხვდებოდეთ ყველა, რომ ამ ხელისუფლების ამოცანა არის ის, რომ გუშინდელი მიტინგის მსგავსი ეს კანონი რომ ზალაში შევა აღარ ჩატარდეს. ყველა დააშინონ, ზოგი დააპატიმრონ, უარესით ჩაიდინონ. ამიტომაც რუსული კანონი საქართველოს დემოკრატიული განვითარების გზაზე არის ძალიან დიდი დაბრკოლება, რომელიც ჩვენ საზოგადოებამ და პოლიტიკოსებმა ერთად უნდა გადავლახოთ, დავძლიოთ, მაგრამ უცბელად გეტყვით. დღეს ვინც არ უნდა გავაჩეროთ, საღადმოაზროვნე ადამიანი ყველა გეტყვის. რა არის დღეს საქართველოში მთავარი პრობლემა? ალბათ ნებისმიერი იტყვის, რუსული კანონის დაძლევა. მე ოდნავ განსხვავებით გეტყოდით ახლა ამ სტუდიაში. დიახ, რა თქმა უნდა ეს ასეა, მაგრამ არის უფრო დიდი ამოცანა, უფრო დიდი მნიშვნელობის, რომელიც უბრალოდ ლოგიკას თუ გავიხსენებთ, ვისაც გვისწავლია, აი ამას რუსულ კანონს ფარავს. ეს რა არის? ეს არის გარდამტეხი ცვლილებები საქართველოში, რომლის გარეშეც დღეს რუსულ კანონს თუ გავაწვევინებთ, ხვალ სხვა კანონს შემოაგდებენ, ზეგ სხვას. ამიტომაც ამის შემოქმედი ნაზირალა ხელისუფლება უნდა შევცვალოთ. ეს არის ზეამოცანა და მე მზად ვარ, რომ ჩემი მონაწილეობა მივიღოს სხვებთან ერთად ამ ამოცანის შესრულებაში. ეს უნდა მოხდეს მალე. და არჩევნები ახსენეთ ფაქტობრივად ახლა თქვენ და ძალიან საინტერესოა ბატონო, არმას ერთი ფაქტი, ერთი რომ რუსული კანონის დაბრუნება უკან რას გამოიწვევდა საზოგადოებაში ხელისუფლებისთვის ნაცნობი იყო, იმიტომ რომ გაკვეთილი არსებობდა ამის და მეორე ოფშორების შესახებ კანონი, რომელიც დღეს მეორე მოსმენით უკვე მიიღო პარლამენტმა, რაც გულისხმობს ოფშორებიდან თანხის დაუბეგრავა ჩემოტანას და რაც პირდაპირ უკავშირდება ბიძინა ივანიშვილის სახელს და გვარს. როცა იციან, რომ ამას მოყვება ასეთი პროტესტი, წინ არის არჩევნები და ძალიან ცოტა დროა ამ არჩევნებამდე დარჩენილი, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ასეთ რადიკალურ ნაბიჯებს რატომ დგამენ? აი სასწორის მეორე პინაზე რადევს? სხვადასხვა რამდევს.
მოდით თქვათ რა არის მაინც მთავარი. რა თქმა უნდა, უმთავრესი არის ის, რომ ივანიშვილი გრძნობს, რომ პირდაპირ მის სიახლოვეს არის ეს ცვლილებები. ის გრძნობს ამას, იცის ეს ამბავი, მისი შიდაკვლევებითაც იცის და ისიც იცის სხვათა შორის, რა შემთხვევაში შეიძლება იყოს გამარჯვება ოპოზიციის გარდაუვალი და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს ერთობა ოპოზიციური არ შედგეს. და სწორედ ყველაფერი ეს რომ იცის, ამიტომაც ცდილობს, რომ გააფთრებით, გაშმაგებით, ებრძოლოს მთელ საპროტესტო საზოგადოებას. ამ კანონის შემოტანით, ინიცირებით და მიღებით, ოფშორები ახსენეთ თქვენ, დიდი მზაკრობაა, რა თქმა უნდა, თითქოს რაღაც უნდათ გაეპარებინათ, მაგრამ ყველაფერი სახეზეა, ყველაფერი ჩანს, ვის ინტერესებშია ეს და პარლამენტი გადაიქცა ჩვენ და საუბედუროთ ერთი კაცის მომსახურების ბიუროთ, სხვა არაფერია დღევანდელი პარლამენტი, ამიტომაც ეს პარლამენტი, მე თუ მკითხავთ, უნდა იყოს ბოლო ანომალიური შემთხვევა საქართველოს ისტორიაში. თანამედროვე ისტორიაში კი არა, საერთოდ. უნდა დასრულდეს ამგვარი პარლამენტის არსებობა ქვეყანაში. ეს არის სირცხვილი საქართველოსთვის, როდესაც უმრავლესობა აფორმებს ყველაფერს უსიტყვოდ თანაც, რასაც ისურვებს ერთი ახირებული ავტორიტარული მისწრაფებების მქონე ადამიანი. ამას მხოლოდ რუსული კანონის დაძლევით ჩვენ ვერ დავასრულებთ, უნდა ვთქვათ. ეს რუსული კანონი უნდა გავაწვევინოთ. ეს აქსიომაა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი ამოცანა. ეს არის აუცილებელი, მაგრამ არა საკმარისი ამოცანა. აი, უმთავრესი არის ის, რომ მოვახერხოთ და ჩავაყენოთ სწორ კალაპოტში პოლიტიკური პროცესი. ეს არის უმთავრესი ამოცანა. მე ვერ გავიზიარებ ვერც ერთ იმ პოლიტიკოსის აზრს, ვინც მიიჩნევს, რომ შეიძლება ამ არჩევნებში გამარჯვება დაქსაქსულად. ეს არ გამოვა. ეს არის ივანიშვილის თამაში. მე არ ვამბობ, რომ ივანიშვილის თამაში მონაწილეობს ყველა, მაგრამ ეს მისი სურვილია. და ჩვენ ნებსით უნებლიეთ გამოდის, რომ ამ თამაში მას შევყვებით რაღაცის გამო, გაუგებარია. ერთადერთი რამაც შეიძლება მოიტანოს საფუძვლიანი, ფუნდამენტური ცვლილებები საქართველოში და თანაც არაუბრალოდ ცვლილებები. ეს კიდე უფრო მნიშვნელოვანია, ფიქრობ, რაც ახლა უნდა გითხრათ. არამედ ცვლილებები, რომელსაც მოყვება ერთხელ და სამუდამოდ. მე ვხდები, რასაც ვამბობ. ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში ამ გამრუდებების დასრულება. როდესაც ვერც ერთი ხელისუფლება, ვერც ერთი შეფერილობის ხელისუფლება ვერ გაბედავს, რომ აზრადაც გაიგლოს თუნდაც მსგავსი შინაარსის კანონპროექტის ინიცირება და უპირისპირდეს საქართველოს მთავარ ევროატლანტიკურ კურს, დაუპირისპირდეს საქართველოს დემოკრატიზაციის პროცესს და დაუპირისპირდეს ქართველი ხალხის ნებას. ვერც ერთი ვეღარ გაბედავს, თუ ჩვენ ამ ცვლილებებს განვახორციელებთ გონივრულად და ეს იქნება ჩვენი სტრატეგიული გათვლა. ამას ჭირდება ოპოზიციის ერთობა. ეს არის ჩემთვის აქსიომა და გამარჯვების ფორმულა. იმიტომ რომ რუსული კანონის წინააღმდეგ ბრძოლამაც ამ ერთობის მნიშვნელობა კიდევ უფრო გამოაჩინა. რა თქმა უნდა, გეთახმებით, რუსული კანონის წინააღმდეგ მთელი ჩვენი საზოგადოების ასეთი გულანთებულობა არის დასტური იმის, რომ საზოგადოება სურს ოპოზიციის ერთობა. არ უნდა იყოს ეს დაყოფა, მით უფრო რომ გავიდა ძალიან ბევრი წელი იმ ცვლილებიდან, როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში. ბევრი წელი გავიდა, ბევრმა წყალმა ჩაიარა, სხვა თაობა მოვიდა პარტიებში, სხვადასხვა პარტიაში ახალი თაობა მოვიდა, ბევრმა გადაიაზრა რა იყო, როგორ იყო. ამიტომაც ახლა ზეამოცანის შესასრულებლად საჭიროა გაერთიანება და შემდეგ შეიძლება სხვადასხვაგვარადაც განვითარდეს პროცესი, შესაძლოა ამ არჩევნებს მეორე არჩევნებიც მოყვეს. ეს არის მსჯელობის საგანი, რა თქმა უნდა, მაგრამ უმთავრესი არის ის, რომ ახლა 2024-ში ჩვენ არ მივცეთ პუტინს იმის შესაძლებლობა, რომ მისი ჩაბეტონების პროცესი საქართველოს სამართლებრივ, სახელმწიფოებრივ, პოლიტიკურ სისტემაში წარმატებით განახორციელოს. აი ასე დგას სწორედ საკითხი და რუსული კანონი აქვს
უმნიშვნელოვანესი, მაგრამ მაინც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. კი ბატონო, და რა მოლოდინი გაქვთ უკვე საკანონმდებლო ორგანოში, როცა გადაინაცვლებს შემდეგ კვირას ისევ პროცესი? გუშინ აქციაზე გამომსვლელთა შორის თქვენც იყავით და თქვით, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ახლა ღალატის გზას ადგასო და იქ მყოფი მოქალაქეების მოთხოვნა იყო, რომ მეორე და მესამე მოსმენა აღარ გამართულიყო, ისე გაეწვიათ კანონი. დღეს ხელისუფლებისგან მთელი დღის მანძილზე ვისმენდით, რომ ეს მხოლოდ მცირე ნაწილია, ვინც იყო პროტესტზე შეკრებილი. დანარჩენი ადამიანები მხარს უჭერენ რუსულ კანონს და ხმაურიანი სხდომებიც ვნახეთ პარლამენტში. ანუ ბრძოლა, თქვენი აზრით, იქნება თუ არა საკანონმდებლო ორგანოშიც ქუჩის პარალელურად? პირველ რიგში გეტყვით, რომ საკანონმდებლო ორგანოში დღეს ოპოზიცია ნამდვილად აჩვენებს ერთიანობას და ეს არის მისასალმებელი. სხვა შორის, კრიტიკულ მომენტებში ჩვენ ვახერხებთ ამ ერთიანობას პარლამენტში და ამას აქვს ხოლმე შედეგი. ამას ჰქონდა შედეგი შარშან მარტის თვეში და დიდი მუხტის მიმცემი იყო, ენერგიის მიმცემი იყო საზოგადოებისთვის, სხვებისთვის და წელსაც ობიექტურად უნდა ვთქვა, რომ ჩემი კოლეგები ძალისხმევას არ აკლევენ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩვენ, რა თქმა უნდა, ბოლომდე დავიცავთ ჩვენი ხალხის ინტერესებს საქართველოს პარლამენტში, ჩვენი მანდატის ფარგლებში. მაგრამ უმთავრესი, რაც უნდა მოხდეს, მომდევნო ორი კვირის განმავლობაში თუ სამი კვირის განმავლობაში, ისაა, რომ გაგრძელდეს მიზანმიმართულად დაუღალავი მტკიცე პროტესტი ჩვენი ხალხის. როცა უყურებ პროტესტის ამ საოცარ კულტურას, რომელიც ჩამოგვიყალიბდა საქართველოში, ხვდები, რომ ამ საზოგადოებას, ამ დიდებულ გულამთებულ ადამიანებს სხვადასხვა თაობის, მაგრამ რა თქმა უნდა მეტწილად შესანიშნავ ახალგაზრდებს თქმაც კი არ ჭირდება, მოწოდება რომ გამოდითო, უბრალოდ ერთი რამ კი ყველას ჭირდება. ეს ჩემი აზრია და გეტყვით გულწრფელად. ეს უმნიშვნელოვანესი საზოგადოებრივი საპროტესტო მუხტი სწორ დროს, სწორი ფორმით უნდა გადაიზარდოს პოლიტიკურ პროცესში და უნდა მიიღოს შესაბამისი შედეგი კვლავ ამ საზოგადოებისთვის და მთელი ქვეყნისთვის. აი რა არის ამოცანა. ამ ამოცანის შესრულება, მე თუ მკითხავთ, დღეს არის ჩვენი სახელმწიფოს უმთავრესი გამოწვევა. კი ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. დაგემშვიდობებით. არმას ახვლედიანი, დამოუკიდებელი დეპუტატი პარლამენტიდან, საუბრობდა ჩვენთან ერთად. ჩვენ ახლა მოусმენთ ერთობლივ განცხადებას პოლიტიკური პარტიების, რომელიც უკავშირდება სწორედ რუსულ კანონს. პარტიებმა გადაწყვიტეს, რომ კონსოლიდირებული ბრძოლა გამოაცხადონ ამ კანონის წინააღმდეგ. მოვისმინოთ და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი სტუდიაში პოლიტიკოსებთან ერთად. უკანასკნელ დღეებში ჩვენ კიდევ ერთხელ ვიხილეთ სრულიად გაერთიანებული საკუთარ არჩევანში დარწმუნებული თავისუფლებისთვის ბრძოლის სულისკვეთებით ახსავსე ქართველიერი და ჩვენს გვერდით მდგომი მთელი ცივილიზებული სამყარო. ქართული ოცნების მიერ ინიცირებული რუსული კანონი წინააღმდეგობაშია საქართველოს კონსტიტუციასთან. ქართული ხალხის ნებასთან საქართველო გახდეს ევროკავშირისა და ნატოს სრულუფლებიანი წევრი. ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის უზრუნველყოფის გრძელვადიან მიზანთან. შეშინებული რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი აგრესიული საპარლამენტო ჯგუფისა და მოძალადე საპოლიციო დანაყოფის გამოყენებით ცდილობს მოკლას საქართველოს ევროპული მომავალი, რასაც დაუპირისპირდა სრულიად მტკიცე, ძლიერი და ერთიანი ქართული საზოგადოება. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა უცნებამ რუსული კანონი პირველი მოსმენით მიიღო, მთავარი ბრძოლა ჯერ კიდევ წინაა. ჩვენ საქართველოს დემოკრატიული პროდასალური პოლიტიკური პარტიები ვიაზრებთ ამ ბრძოლაში ერთიანი ძალისხმევის მნიშვნელობას და ვაცხადებთ სრულ კოორდინაციას და მობილიზაციას კანონის მეორე მოსმენით განხილვის დღისთვის, რათა ჩვენს ხალხთან ერთად გავაკეთოთ ყველაფერი ქვეყნის ევროპული მომავლის გადასარჩენად. საქართველოს ხალხი იყო, არის და იქნება ჩვენი ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური მომავლის მთავარი გარანტი. ხოლო ნებისმიერი მცდელობა ამ არჩევანის წინააღმდეგ გადადგმული კრახისთვისაა განწირული. კი ევროპას, არა რუსულ კანონს, არა რუსულ მთავრობას. არა რუსულ კანონს, ამ ლოზუნგის ირგვლივ გაერთიანებულია მთელი საზოგადოება და პოლიტიკური სპექტრი. როგორც ჩანს, მინუს ქართული ოცნება ცხადია. თენგო თევზაძე, ახალის წევრი, არის ჩვენი სტუმარი, ასევე გიგალე მჯავა, დროას წევრი, ხელმომწერები არიან ამ კონსოლიდაციის აქტზე. ვიდრე მოგესალმებით და ვიდრე დავიწყებთ საუბარს, გორში იმართება საპროტესტო აქცია. ჩვენი კორესპონდენტია იქ, გიორგი ახალკაცი, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გიორგი, მოგესალმებით და გისმენთ, რა ხდება ახლა, ვინ არიან შეკრებილები საპროტესტო აქციაზე და რა არის მათი მთავარი გზავნილები?
Tavarik Zamni, Bunebrivi Aris, Ara Rusul, Anons, Am, Mothoni, Sirgule, Verti, and Debian, Rigiti Gorelebi, Adamian Ebirom, Lebit, Achla, Amtutep, Shikri, Bebian, Goris, Sikhis, Mimdebare, Territoriaze, History, Lum, Chabuki, Squershi, Esaris, Mokala Kebis, Erti Natsil, Holo, Meore Natsil, Amtutep, Shimoe Marteba, Am Territoriaze, Imistus from Shewertes, Axias, Headout, Sakartos, the Eurocauchiris, Droships, Romelitz, Gashriliaris, Symbol. Ulurade ეს ადამიანები აი ამ ფორმით კიდევ ერთხელ ეუბნებიან ხელისუფლებას საზოგადოებას რომ ქართველი ხალხი არ შეეგუება ქვეყნის დასავლური ორბიტიდან წაშლას და ისინი წინ უნდა წავიდნენ ევროკავშირისკენ. Მე ახლა შევეცდები გავესაუბრო პირდაპირ ეთერში აქ შეკრებილ ადამიანებს ნანუ კაფერაძეს ხედავ გორის მცხოვრებს რომელიც შვილებთან ერთად მოვიდა ამ აქციაზე. Ნანუკა რა არის მთავარი სათქმელი გორიდან ნაომარი ქალაქიდან იმ ქალაქიდან რომელმაც საქართველოს უახლეს ისტორიაში საკუთარ თავზე იწვნია რუსული აგრესია. ჩვენ გორელები, საქართველოს მოქალაქეები არ შეურიგდებით რუსულ კანონს, არ დავთმობთ ჩვენ პოზიციას, ჩვენი არჩევანი არის ევროპა, ჩვენი მომავალი არის აუცილებლად ევროპული. ამიტომ კიდევ ერთხელ არა რუსულ კანონს. Didi madloba batono nugzar maqavarians khedav sakmaud aktiur mokhalakes baton nugzar tken rato mokhvedit ak ragindat dges ra unda utkhrat khelisuflebas da sazogadoebas imito movedi ro svanairat ubrod ar shemizlia rom ik satsa tsqdeba sakartvelos bedi im protsesebshi ik unda iqo autsebat monatsili da rasapirvelia unda daiqiro stori mkhare sakartvelos ეროვნული ინტერესების ხარე. Აი მაგიტომ მოვედით, რომ ეა არც ერთ პარტიაში არ ავარ და რამ დიდი ხანია 92 წლიდან არავითარი აქტიურობა არ გამომიჩენია, მაგრამ დღეს პრინციპული საკითხია მოკლედ. ან ისევ ძველ ჭაობში რუსეთისა, ან სინათლე და ბედნიერება ევროპა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კიდევ ერთ აქტივისტს გავესაუბრებით, გვანცა დოლუაშვილი, ერთ-ერთი ორგანიზატორი. გვანცა, რისი თქმა გინდათ დღეს გორელებს ხელისუფლებისთვის? მე ამ აქციას უერთდები როგორც იმედია საშუალების წარმომადგენელი, რომელიც უკვე წლებია აშუქებს გორის მუნიციპალიტეტში და შიდა ქართულში მცხოვრები ადამიანების პრობლემებს და უამრავი ადამიანი დამეთანხმება, რომ მილიონი პრობლემა გაშუქებულა ჩვენი მედია საშუალების მიერ და არ მინდა ერთდღეს გავიღვიძო საქართველოში, როდესაც ამ ადამიანებს არ ეყოლებათ მხარდამჭერი და მათ პრობლემებზე მოსაუბრე მედია. სწორედ ეს არის ამ კანონის მიზანი, რომ გააქროს, გააჩუმოს და ჩაახშოს კრიტიკული აზრი და გააჩუმოს ის ჟურნალისტები, რომლებიც აშუქებენ ბიუჯეტის გაუმჭვირვალეთ ხარჯვას და ადამიანების პრობლემებს. დიდი მადლობა. აი ასეთი არის განცხადებები, რომელსაც ვისმენთ მშვიდობიან საპროტესტო აქციაზე მოქალაქეები, როგორც გითხარით, ამწუთებში იკრიბებიან ლომჭაბუკის სკვერში, ხედავთ ახალგაზრდებს, რომლებიც ნენელა მოემართებიან მშვიდობიან აქციაზე და ისინი ციტყვიან ძალიან მალე საკუთარ სათქმელს. აღსანიშნავია ისიც, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მობილიზება აქვს გამოცხადებული მიმდებარე ტერიტორიაზე, პოლიციელები ამ სკვერის ირგვლივ ყველგან არიან მობილიზებულები და აკვირდებიან განვითარებულ მოვლენებს. აქ კი კვლავ რჩებიან აქციის მონაწილეები, რიგითი მოქალაქეები, რომლებიც დღეს გორიდან ნაომარი ქალაქიდან საქართველოს ხელისუფლებას კიდევ ერთხელ ეუბნებიან, რომ არა რუსულ კანონს. მადლობა, ეს გიორგი ახალკაცი იყო, ჩვენი კორესპონდენტი გორიდან და ისმოდა ხალხის ხმა არა რუსულ კანონს, ასევე გორიდან, სადაც საპროტესტო აქციაზე შეიკრიბნენ. ვინაცვლებთ სტუდიაში, რა მნიშვნელოვანია ყველგან ისმოდეს პროტესტი ამის შესახებ. გუშინ აქციაზე საუბრობდნენ გამომსვლელები ქალაქის ქუჩებში, სხვადასხვა ქალაქებში, სოფლებში და კონსოლიდირება საზოგადოების და თუნდაც ის აქტი, რომელზეც დღეს თქვენ ხართ ხელმომწერები. თენგო, დავიწყოთ თქვენგან. რა მნიშვნელობა აქვს ამ ერთობას? რა გვაჩვენა ამ დღეებმა? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. აქ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის შემდეგი. ის, რომ რუსული კანონი არ უნდა იქნას მიღებული და აუცილებლად ახლა ჩვენ არ გვაქვს იმის დრო, რომ ოცნებას ვეკეკუცოთ იმ ნაწილში, თუ რა დის და რას წარმოადგენენ ისინი. ეს არის რუსული, თუ ვინმე არის უცხოური გავლენის, ეს არის ქართული ოცნება. და ქართული ოცნება არის რუსული გავლენის ხელისუფლება დღეს საქართველოში, რომელიც იმ განცხადებებში, რაც
მედვედევიდან დაწყებული, დუმის წევრები დასრულებული და ასევე რუსი პროპაგანდისტები მთელი დღეების განმავლობაში აკეთებენ ცხადია, თუ ვის ინტერესებში შედის აღნიშნული კანონის მიღება. წინ არის მეორე მოსმენა და არის პროცესი, რომელიც იქნება ძალიან დამღლელი, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი. თითოეული საქართველოს მოქალაქე და აქციაზე მყოფი ადამიანს გაცნობიერებული აქვს ის, რომ ამ დამღლელ პროცესში ჩვენ უნდა ვაჯობოთ რუსულ ხელისუფლებას და ვაჯობოთ იმაში, რომ პირველ რიგში მან არ დააზიანოს საქართველოს სახელმწიფო ინტერესი და მეორე რიგში ეს არის მნიშვნელოვანი იმ ნაწილში, რომ ქართულმა ოცნებამ ხელი არ შეუშალოს ჩვენი ქვეყნის და თითოეული საქართველოს მოქალაქეს პერსონალურ ინტერესს, პიროვნულ ინტერესს. დღეს ამ კანონის მიღებით საფრთხე ექმნება ქართული ოჯახების და საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობას. დღეს ამ კანონის მიღებით ქართული ოცნება ამბობს, რომ ჩვენ არ გვექნება სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნები. ამით ქართული ოცნება ამბობს, რომ ის არაფრად დაგდებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და მეგობრების განცხადებებს და მათ შორის სანამ ეთერში შემოვიდოდით და მათ შორის თქვენი არხის მეშვეობით გავცელდა სოციალურ ქსელში სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ აღნიშნული კანონი არის რუსეთის მიერ ხელშეწყობილი და რუსეთის მიერ ინსპირირებული, ან რუსეთის დავალებითო ფაქტიურად ეს არის ნათქვამი. თუმცა ხელისუფლებისგან ნუდმივად ვისმენთ, რომ მოქალაქეები, უფრო სწორედ პოლიტიკოსები ავრცელებენ ცრუ ინფორმაციას ხალხის შეყავჩეთ დომაში, მაგრამ მეორეს მხრივ ხედავთ უამრავ ადამიანს, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რას და რატომ აპროტესტებს ამ ქალაქის ქუჩაში, ხო, როცა დგას. აი ამ პროპაგანდა, როგორ ფიქრობთ, აი ეს პროპაგანდა, რომელიც ხელისუფლებას აქვს, მარცხდება ამ დღეების მანძილზე, აი ამ ერთობით ზუსტად? რუსეთთან მიმართებაში ქართული ოცნების პროპაგანდა არის განულებული. ისინი არათუ საქართველოს საზოგადოებას აჯერებენ იმაში, არამედ მხოლოდ მათ ადმინისტრაციულ იმ ეგრეთ წოდებულ რესურსს, რასაც უწოდებენ პარტიულ რესურსსაც კი ვერა აჯერებენ. და ქართული ოცნების ამ ასე ვთქვათ სისტემაში, რომელიც რაღაც ჰიბრიდული სისტემა, მათ არ აქვს პარტია, ეს არის რაღაც ჰიბრიდული სისტემა, რომელიც იმართება კონკრეტული მესიჯით და იმ წერტილ მძიმის შეცვლის უფლებაც კი არ აქვს მათ. და მანდაც არის პრობლემა, ვერ უხსნიან. და ირაკლი ყობახიძის გუშინდელი ბრიფინგი იყო ეს, ვინაიდან მან ის ხვდება მათ შორის საფრთხეს, მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული, მათ არ ელოდებათ არამხოლოდ ასე ვთქვათ შვიდი პოლიტიკური მომავალი, არამედ შვიდი ცხოვრება საქართველოში, თუ ისინი ხელ შეუშლიან საქართველოს ევროპულ მომავალს. თუ ისინი გააგრძელებენ იმ ბრძანების გაცემას, რა ბრძანებითაც ახალგაზრდებს ვიწრო ქუჩებში მისდევდნენ და სასტიკად უსწორდებოდნენ. წარმოიდგინეთ რას აკეთებენ, როდესაც ჩვენი სპორტსმენები, საერთაშორისო პარტნიორები განცხადებას აკეთებენ. Amnesty International-მა გააკეთა განცხადება. ევროპაში გაუგონარი დარბევა. წარმოიდგინეთ, როგორც აი არ ვიცი, კრიმინალებიც კი არ ჩადიან ესე, როცა წაქცეულ ადამიანებს ფეხით შედგებიან და შემდეგ იღებენ სურათებს, ან ადამიანებს, რომლებსაც აქვს ტელეფონი, კამერა მომარჯვებული, იმათ აძლევენ შესაძლებლობას, რომ ეს სურათები გადაიღო. ამას აკეთებენ განზრახ, რომ შეაშინონ ახალგაზრდები ამის წინა აქციებზეც გაცილებით უფრო. მე მინდა ვთქვა ერთი სასტიკი იყო ის დარბევა, რომელიც ჩვენ ნახეთ გასულ წელს, ხო, და მობილიზება წელსაც ნახეთ. უბრალოდ ვერ შეაშინებენ ქართულ ახალგაზრდებს, გამორიცხული და მეორე მოსმენის წინ აუცილებელია არამხოლოდ პოლიტიკური პარტიების მობილიზება, არამედ აქტიური სამოქალაქო საზოგადოების მობილიზება. მობილიზების მნიშვნელობაზე ახლა მოვისმინოთ გიგას აზრით, რა მნიშვნელობა აქვს ამ კონსოლიდაციას, როგორც პოლიტიკურ სპექტრში, ასევე საზოგადოებაში. საზოგადოების ერთობა ჩვენ გუში ნახეთ და არ ვიცი, თქვენ რა შდაბეჭდილება დაგჩათ, მაგრამ ჩვენი სტუმრები, რესპონდენტები დღეს ამბობდნენ, რომ მსგავსი ერთობა და ამ რაოდენობის ხალხი ძალიან შთამბეჭდავი იყო და არ უნახავთ აქამდე. ერთობის მნიშვნელობა როგორც პოლიტიკაში, ასევე საზოგადოების სფეროებს შორის. მოგესალმებით. შეშინებულმა ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ თავისი აგრესიული ამ საპარლამენტო ჯგუფის და კანონგარეშე რაღაც საპოლიციო თანაყოფის მეშვეობით შეეშინებინა ადამიანები, რათა ისინი არ მისულიყვნენ აქციაზე. ამის საპირისპიროდ ჩვენ ხედავთ უპრეცედენტოდ ერთიან ძლიერ მტკიცე სოლიდარულ ქართულ საზოგადოებას, რომელიც უნახეთ გუშინ. ასევე უკიდურესად მშვიდობიან ქართულ საზოგადოებას, რომელსაც გააზრებული აქვს რა ბრძოლაში ვართ. და ეს ბრძოლა არის ორკომპონენტიანი. ერთი კომპონენტი არის გეოპოლიტიკური მდგენელი. და ამას გრძნობს ქართული საზოგადოება. სინამდვილეში საქმე არის იმაში, რომ
ისრაც ახლა საქართველოსი ხდება რუსული კანონის სახით, ეს არის დიდი გეოპოლიტიკური სურათის ფაზლის ნაწილი, რომელსაც კრემლი წარმართავს ჩვენ რეგიონში, ნახეთ მაგალითად უკრაინა, მოლდოვა, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები პრაქტიკულად საბოლოოდ გასული არა თუ ამ ეტაპზე მრავალი ათეული წლით გასულია რუსეთის გავლენის სფეროდან. სომხეთში მიმდინარე მოვლენებს ძალიან აქტიურად ვადევნებთ თვალყურს და ვხედავთ, რომ სომხეთის ხელისუფლება ნიკოლ პაშინიანის ხელმძღვანელობით ძალიან აქტიურად გადის რუსეთის გავლენის სფეროდან და მიისწრაფვის ევროკავშირისკენ, ევროპული წიაღისკენ. პრაქტიკულად უკანასკნელი დასაყრდენი, რომელიც კრემლს ამ რეგიონში გააჩნია, უგულისხმობ შავი ზღვის რეგიონს, აღმოსავლეთ ევროპის რეგიონს, ეს არის რუსი ოლიგარქი ივანიშვილი და მისი ხელისუფლება. ეს რუსული კანონის სინამდვილეში არის არა რაღაცა უბრალოდ ბიუროკრატიული ტექსტი, არამედ ეს არის კრემლის მცდელობა, რომ თათი დაადოს საქართველოს, მონიშნოს ის როგორც თავისი გავლენის სფერო. ამას თითოეული ჩვენთაგანი ძალიან კარგად გვგრძნობთ. რამდენიც არ უნდა იტყუოს, არ ვიცი, კობახიძემ ან სხვა თუთიყუშებმა, ივანიშვილის, საქართველოს მოქალაქეები ძალიან კარგად ხედავენ, რომ სინამდვილეში ეს არის რუსეთის მცდელობა, რომ შეგვათრიოს, დაგვაბრუნოს თავის გავლენის სფეროში. ამ სულისკვეთებით ვართ აქციაზე. თითოეული ადამიანი, რომელიც ერთი ერთეული ადამიანი, რომელიც მოდის აქციაზე, ან ერთი სტიკერი, რომელსაც ვაკრავთ თბილისის ქუჩებში. ეს არის არა უბრალოდ პლუს ერთი ადამიანი საპროტესტო აქციაზე, ან პლუს ერთი რაღაც ლამაზი სტიკერი თბილისის ქუჩებში, არამედ ეს არის ბრძოლა აი ამ დიდ გეოპოლიტიკურ სურათში. ერთი ადამიანის პროტესტსაც აქვს უდიდესი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, და არა, ჩემი საყვარელი წარწერა მაინც არის მეტროს ვაგონში გაკეთებული ნუ მიაყნობით რუსეთს, ძალიან კრეატიული და ძალიან ხმაურიანი პროტესტი ერთი ადამიანის. მეორე მხრივ, გარდა ამ გეოპოლიტიკური კონტექსტისა, ჩვენ ვართ საკმაოდ პრივილეგირებული ადამიანები ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩვენ მონაწილეობთ ქართული საზოგადოების ევროპულ პოლიტიკურ ორგანიზმად საბოლოო ტრანსფორმაციის პროცესში, იმიტომ რომ ევროპული პოლიტიკა, პოლიტიკური კულტურა, დემოკრატიული კულტურა დგას ერთ ძალიან მარტივ დათქმაზე იმის შესახებ, რომ მოქალაქეები არ პატიობენ ხელისუფლებას, თავხედობას, და ეს არ არის რაღაცა თანამედროვე მოდელი, ეს არის ტრადიციული ევროპული კულტურა, მოყოლებული ლოკიდან, ჯეფერსონამდე და ასე შემდეგ. დღეს ის ადამიანები, რომლებიც დგანან რუსთაველზე, არიან ამ ერის ევროპულ პოლიტიკურ ორგანიზმად საბოლოოდ გარდაქმნის პროცესის მონაწილეები, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებთ, რომ საქართველოს ხელისუფლებას ვაპატიოთ რუსული თავხედობა. ამას არ ვაპირებთ. ეს აღკვეთეთ შარშან, ამას აღკვეთავთ წელს. თუ ვინმეს გონია, რომ არ ვიცი, ივანიშვილს მაგალითად, რომ თავისი ჯამბაზებით ისეთით როგორც არის მაგალითად ვინმე ხარება, შეაშინებს ქართველ ერს და შეაჩერებს ამ ქვეყნის წრაფვას ევროპისკენ, სამართლიანობის აღდგენას, ანუ პოსტსაბჭოთა ქვეყნიდან საქართველოს საბოლოო ტრანსფორმაციას ევროპული ტიპის სახელმწიფოდ, თუ ივანიშვილს გონია, რომ აი ამ დიდ გეოპოლიტიკურ პროცესს შეაჩერებს ვიღაცა ჯამბაზი სახელად ხარება, ესე იგი მას საერთო წარმოდგენა არ აქვს იმ პროცესზე, რა პროცესი მიმდინარეობს ახლა საქართველოს შიგნით ან საქართველოს გარშემო რეგიონში. ეს არის შეუძლებელი, ამას ვერავინ ვერ შეაჩერებს, რაც უფრო მალე მიხვდებიან, არ ვიცი საერთოდ მიხვდებიან თუ არა, იმიტომ რომ ხო, აი ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ გუშინაც იყო თენკო ხო მოთხოვნა აქციაზე, რომ აღარ გამართულიყო მეორე და მესამე მოსმენა პარლამენტში, აღარ ეყარათ კენჭი ამ კანონისთვის და იმ დღესვე, ანუ გუშინვე ეთქვა ხელისუფლებას, რომ მიიღეს გადაწყვეტილება და ქართული ხალხის ნება გაითვალისწინეს. როცა იმაზე ვსაუბრობთ, რომ ეს არის რუსეთის მცდელობა, რომ აი დაიმორჩილოს საქართველო ამ კანონით, მოსალოდნელი არის თქვენგან, რომ ხელისუფლება ამ განზრახვაზე უარს იტყვის და თუ არ იტყვის უარს, მაშინ სანამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს ბრძოლა? პირველ რიგში, მათ შორის ოპოზიციას უწევს ძალიან მნიშვნელოვანი და კონსტრუქციული ნაბიჯების გარდატყმა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, თუნდაც ხვა გუში ოპოზიცია სამოქალაქო საზოგადო შეეძლო, რომ ერთი, ასე ვთქვათ, სიტყვით აი თლიანად ჩამოიშალა ქართული ოცნება და ის რაღაცა ერთი მუჭა ხალხი, რომელიც იცავს მათ. მაგრამ ჩვენ ვართ მაქსიმალურად კონსტრუქციულები იმ ნაწილში, რომ არ დავაზიანოთ ქვეყნის ევროპული მომავალი. ჩვენ ვეუბნებით მათ, რომ მეორე მოსმენით ეს კანონი არ უნდა იქნას მიღებული და ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის, რომ მეორე მოსმენით არ იქნას ეს კანონი მიღებული. ასევე იმ საზოგადოების ნაწილს, რომელსაც უნდა
წამიერი წარმატება იმ კონკრეტულ მომენტში წარმატება ჩვენ შეთანხმებული ვართ რომ ეს არის მნიშვნელოვანი გზელვადიანი ბრძოლა რომლის დროც ნელ-ნელა იწურება პერიოდიც ვადაც ვინაიდან 26 ოქტომბერს ქართულ ოცნებას დავამარცხებთ აუცილებლად ეს გარდაუვალია და ევროკავშირში შევიყვანთ საქართველოს მანამდე ჩვენ ამ გამოწვევების წინაშე ვდგავართ და ქართული ოცნება ყოველდღიურად ცდილობს რომ ხელი შეუშალოს აი ცდილობს რომ ჩამოშალოს ეს ქვეყანა და ამ ჩამოშლის მთავარი ასე თქვა და სახე იყოს თვითონ ამის განზრახვა. ამით ისინი აწუნებენ თავს რუსეთს, რომ აი თუ საქართველოს ევროპულ მომავალს ჩამოშლით, თუ ქართულ ოჯახებს შეუქმნით პრობლემას, თუ საქართველოს ახალგაზრდობას და მომავალს შეუქმნით პრობლემას, ეს ვიღაცისთვის წარმატება ჩაითვლება. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ აქ საუბრობთ ასევე, თუ რასაკეთებენ. არამარტო ბიძინა ივანიშვილისთვის, არამედ მთლიანად რუსი ოლიგარქებისთვის აკეთებენ ევროპაში სასათბურე ეკონომიკურ და ასე ვთქვათ ფინანსურ სივრცეს, რასაც საგადასახადო კოდექსში ცვლილებები ქვია. ოფშორული ზონებით და დამალული გადასახადებით ფულის გათეთრებით, რასაც რუსული ოლიგარქების სთვის აკეთებს ქართული ოცნება, ევროკავშირში არავინ არ მიგვიღებს. და მსგავსი ნაბიჯებით ისინი ცდილობენ ამის გაკეთებას. კი, და ეს კანონპროექტი უკვე მეორე მოსმენით არის. და ხვალიღებენ მესამე მოსმენით ესეა გათვალისწინებს. და მიიღებენ ალყას. და თქვენი პარტია ძალიან ბევრს მუშაობდა ამ ოფშორულ ზონებზე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ახლა ის განცხადებები, რომლებიც კეთდება ხო პოლიტიკურ სპექტრში, რომ ეს კანონპროექტი მხოლოდ ერთ ადამიანს ემსახურება. ეს კანონპროექტი დაწერილი, შეტანილი და როცა დამტკიცდება, დამტკიცებული იქნება ბიძინა ივანიშვილი ისთვის, რომელიც ელოდება სავარაუდოდ სანქციებს. დიახ, საერთაშორისო სანქციებს აქვს თავისი სამართლებრივი საფუძვლები და ერთ-ერთი უპირველესი ეს არის დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრა და ადამიანის უფლებების დარღვევა, რასაც ივანიშვილი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ახორციელებს, თუმცა ამ რუსული კანონის დაბრუნებით ამ ამბავმა კიდე განსაკუთრებული მასშტაბი შეიძინა, იმიტომ რომ ყველა ნათლად ხედავს სახელმწიფო დეპარტამენტში, არ ვიცი, საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება იყო ევროკავშირში, სხვადასხვა ინსტიტუტებში, ევროპარლამენტში, ყველა ძალიან ნათლად ხედავს, რომ ივანიშვილი ძირს უთხრის ამ ქვეყნის დემოკრატიას და ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს. ერთადერთი, ვინც მიესალმება ამ გადაწყვეტილებას, ეს არის რუსეთი, მათ შორის მედვედევის დონეზე, დუმის სპიკერის დონეზე, პესკოვის დონეზე, კრემლის პრესპიკერის დონეზე, პირდაპირ მიესალმებიან ივანიშვილის ამ გადაწყვეტილებას. ესეთი კონტრასტის ფონზე საერთაშორისო სანქციები არის ძალიან რეალური. მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილს არათუ ფიქრობს, რომ რეალური, არამედ უკვე აქვს გარკვეული ინფორმაციები ამასთან დაკავშირებით და ის ახლა ამ საგადასახადო კოდექსში ცვლილებებით, რომელიც არის ივანიშვილის შავი ფულის გათეთრების გარეცხვის სქემა, ასე ვთქვათ, სწორედ ამიტომ ამუშავებს. ახლა ივანიშვილს გადაწყვეტილი აქვს, რომ დასავლეთში არსებული მისი კაპიტალი გადმოიტანოს საქართველოში და დაიცვას. თუმცა არსებობს საერთაშორისო აღსრულების მექანიზმები, რომლითაც საერთაშორისო თანამეგობრობას შეუძლია, რომ აქაც კი ხელი შეუშალოს ამ ოპერაციას, ამიტომ ივანიშვილის ადგილზე მე არ ვიქნებოდი საგადასახადო კოდექსში ცვლილებების იმედად, გავიწოდი რუსულ კანონს უკან, იმიტომ რომ ეს იქნება მისი დაცვის. კი ბატონო, და თენგო ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ, აი ეს ორი კანონპროექტი, რომელიც პარლამენტში შეიტანეს, რომლის გამო ზუსტად იცოდნენ, რომ საზოგადოებაში პროტესტი გამოიწვევდა, მაგრამ ამაზე მაინც წავიდა ქართული ოცნება, რატომ და დავასრულოთ. პირველ რიგში, იმიტომ რომ მან მოისუფთავოს მისი აზრით, ჩაახშოს თავისუფალი სიტყვა, ხელი შეუშალოს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, რომლებიც აკეთებენ მნიშვნელოვან საქმეს ქართული დემოკრატიზაციისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია პროდასალურ პოლიტიკურ პარტიებს ჩამოაცილონ რეალური მხარდაჭერი, ასე ვთქვათ, აქტიური საზოგადოება. გამარგინალება ხდება არამხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს, არამედ იმ აქტიური მოქალაქეების სტილობენ ყოველ შემთხვევაში და გაშავება ის პროპაგანდა, რომელიც მუშაობს, რომელიც საზოგადოებრივ ყოველდღიურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში არის აქტიური. ჩვენ ნაწილში რაც შემიძლია ვთქვათ, რომ პარტია ახალი იქნება ავანგარდში ამ წინააღმდეგობის. ჩვენ არცეთ ნაბიჩარ გადავდგავთ უკან და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ქართული ოცნება ვაიძულოთ სხვა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან ერთად ვაიძულოთ, რომ ქართული ოცნება მის კანონი გაიტანოს უკან და გაიცვეს. და ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოქალაქე მიცოდეს, ვინც ახლა გვიყურებს. ძალიან მნიშვნელოვანია მობილიზება, ძალიან მნიშვნელოვანია დისციპლინა და ვიცოდეთ, რომ ეს ბრძოლა არ არის ერთდღიანი. ეს ბრძოლა გაგრძელდება მანამ, სანამ საქართველო არ გახდება ევროკავშირის წევრი და ქართული ოცნების სახით ჩვენ აქ ვევძვით რუსეთს. ეს არის ბრძოლა რუსეთთან, ვინაიდან რუსეთი ხვდება, რომ
მარტო იარაღის ღარულით ამ ბრძოლას ვერ მოიგებს, განსაკუთრებით ქართველ ხალხთან, რომელსაც კაფიო არჩევანი აქვს ევროპასთან დაკავშირებით. კი ბატონო, დიდი მადლობა თენგო თევზაძე, ახალი წევრი, გიგალე მენჯავა დროას წევრი, იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ ვისაუბრეთ რუსულ კანონზე, რომლის წინააღმდეგაც პროტესტი ისმის მთელი საქართველოს მასშტაბით, არა რუსულ კანონს წინ ევროპისკენ. ასეთი იყო დღევანდელი დღის სტუმარი. მე გემშვიდობებით, მადლობა რომ გვიყურეთ, ჩვენ ერთმანეთს ხუჩაპაჩო ხვდებით.